გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსა და საქართველოს სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს შორის თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის მიზანია გარემოსდაცვის სფეროში სტატისტიკური ინფორმაციის სრულყოფა. დღეს ჩვენს ორ უწყებას შორის გაფორმებული შეთანხმება მოგვცემს საშუალებას, რომ კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობა, მოვახდინოთ არსებული ინფორმაციის დახვეწა, გარკვეულ ფორმატში მოქცევა. ეს სამომავლოდ ძალიან დაგვეხმარება ერთის მხრივ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და მეორეს მხრივ მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ჩვენს ანგარიშგებას ევროპულ სტრუქტურებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან. თანამედროვე მოთხოვნები, რომელიც დღეს მსოფლიოში დგას, ითვალისწინებს გარემოს დაცვის სტატისტიკის ძალიან მნიშვნელოვანი განვითარების, ასე ვთქვათ, ხელშეწყობას. ის არა მარტო ჩვენთვის არა მარტო მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, რა სულ გავს ადამიანი, რითი სულ გავს, რას მოიხმარს, როგორ გარემოში ცხოვრობს, არამედ ეს გარემოს დაცვის თვითონ სტატისტიკა და კომპონენტები ყველა სხვა სოციალური და ეკონომიკური სტატისტიკის კომპონენტებადაც გვევლინება.